Shepse Burgis ახალი მესაკუთრის ვინაობა უკვე ცნობილია აღსრულების ბიუროს თანამშრომლების Shepse Burgis ობიექტებში 6 აგვისტოს დილით შევიდნენ მათი განცხადებით კომპანია ახალი მფლობელისთვის გადასაცემად მზადდება 2 აგვისტოს კი Shepse Burgis ქონება აუქციონზე 8.761.513 ლარად გაიყიდა იმედა დარსალია განაგრძობს თემას პირდაპირ ეთერში იმედა ვინ არის Burgis ახალი მფლობელი Soso esari sajaro reestri samunatseri rats nishnavs rom ukve tsnobilia vin sheidzina izulepdi tsesit auksionze Shepse Burgis khoneba esaris kompania romelis daregistrirebulia offshore zonashi uprosoret kompania Gama 2012 წლის 26 ივლისს დარეგისტრირდა ეს ის დროა როდესაც ბურჯი დააყადაღეს დაახლოებით ის პერიოდია დირექტორია გიორგი ყავლაშვილი მისი თქმით გამას დამფუძნებელია იურდიული კომპანია TI Immobileri SA რომელიც ოფშორული კომპანიაა გიორგი ყავლაშვილი თავს იკავებს ამ ოფშორული კომპანიის დამფუძნებლების დასახელებისგან ჩვენ შეგვიძლია სინქრონი მოვისმინოთ მე წარმოვადგენ შეფესე გამას რომელმაც მონაწილეობა მიიღო 2012 წლის 2 აგვისტოს სახსრულებო ბიუროს მიერ გამართულ რიზულებით აუქციონში, სადაც გასაყიდად გამოვიდა მოვალის შეფესე ბურჯის უძრავ-უძრავი ქონება. კომპანია გააგრძელებს თავისი სფეროთი მუშაობას, იქნება ეს ბიზნესთან და კომერციასთან დაკავშირებული. ამ მომენტისთვის მე ვიცი ჩემი კომპანიის სხვა მესვეურების აზრი და თუ ჩვენ თვითონ დაუკავშირდებით ელიტა ბურჯის ხელმძღვანელობას და თუ კი მათგან იქნება სურვილი იჯარის საიჯარო ურთიერთობის გაგრძელების, ჩვენი კომპანია გამოხატავს დატყვნას ამ საიჯარო ურთიერთობას. ჩემი ინფორმაციით ამ მოლაპარაკების სურვილი არის ელიტა ბურჯის მხრიდანაც რამდენიმე წუთში რამდენიმე საათის წინ ელიტა ბურჯის ხელმძღვანელობამ სახალხო დამცველის აპარატს მიმართა აქ რამდენიმე წუთში სახალხო დამცველის წარმომადგენელს ელოდებიან ამ დრომდე ოფისში რჩებიან სახსრულებო ბიუროს თანამშრომლები იმედა დარსალია საუბრობდა პირდაპირ ეთერში